Kutaisi businessis sferos წარმომადგენლების შეხვედრა გამართა. Regionul ქსელური ურთიერთობები მიზნად ისახავს ტრენინგებს მიმწოდებლებსა და დამსაქმებლებს შორის პარტნიორობის განვითარებას, რათა უზრუნველყოს სამუშაო ძალის ხარისხი და შესაბამისობა შრომის ბაზრის მოთხოვნებთან. Მონაწილეებმა ისაუბრეს საერთაშორისო სერტიფიცირებულ განათლების პროვაიდერებთან და დამსაქმებლებთან პარტნიორობის განვითარებაზე, კვალიფიკაციის ან სხვა სასწავლო პრაქტიკის ინტერნაციონალიზაციაზე. Გამოითქვა მოსაზრებები დამსაქმებლების, ბიზნეს ასოცირების, ინდუსტრიის ჯგუფებისა და სხვა კერძო სექტორის ორგანოების წახალისებასა და საგანმანათლებლო მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებაზე, მათ შორის ადამიანური, ინსტიტუციური ან პროგრამული შესაძლებლობების ჩათვლით. Ხდებოდით ბიზნეს პროფესიულ სასწავლებლებს, სახელმწიფო წარმომადგენლებს და ასევე ვიყავით მედიის წარმომადგენლები, მსჯელობდით. Საკადრო დეფიციტზე, რომელიც გვაქვს ქვეყანაში, დაახლოებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველა სფეროში მინიმუმ 20%-იანი დეფიციტი გვაქვს კადრების და ამ დროს გვაქვს კატასტროფული გადინება ჩვენი მოსახლეობის ქვეყნის ფარგლებს გარეთ და ეს აჩვენებს რაღაც არანორმალურ ვითარებას, როცა სამუშაო ადგილები რეალურად არის ქვეყანაში, მაგრამ რაღაცა პრობლემები არსებობს, რის გამოც ეს არ არის მხოლოდ ანაზღაურება, ეს არის მხოლოდ სტერეოტიპული წარმოდგენა ამასთან დაკავშირებით, რომ ეს არის მხოლოდ ანაზღაურება, დღევანდელ შეხვედრაზეც გამოიკვეთა რომ მაღალ ანაზღაურებად სამუშაოებსაც ჩვენ გვაქვს კადრების დეფიციტი და შესაძლოა მცოდნე ადამიანები ქვეყნის გარეთ გადიოდნენ, ძიმე ყოფას ვთქვათ, ეგუებოდნენ და მაინც არ იყვნენ ფინანსურად ისე უზრუნველყოფილი, როგორც შეუძლიათ საკუთარ ქვეყანაში. Სწორედ აქ მოვიდა გზები მედიამდე, როცა საუბარია პროფესიების პოპულარიზებაზე. Ჩვენ შვილებს, ჩვენს ოჯახის წევრებს, ჩვენს მამებს და დედებს არ აქვთ ინფორმაცია კონკრეტულ პროფესიებზე, რომელიც შეიძლება იყოს მართლაც მიმზიდველი თითეული ჩვენგანისთვის, ჩვენი ოჯახის წევრისთვის და ასევე გამოიკვეთა გარკვეული გზები, რითაც შეგვიძლია ჩვენ უკეთესი პროგრამები შევიმუშაოთ საგანმანათლებლო, იქნება ეს არაფორმალური თუ ფორმალური განათლება, როგორ შეიძლება ითანამშრომლოს ბიზნესმა, სახელმწიფოსთან, მედიასთან და ასევე საგანმანათლებლო სექტორთან იმისთვის, რომ შედეგები არ ქონდეს ისეთი, როგორიც გვაქვს. დასაქმებულებთან მიდგომა და მათთან ურთიერთობა, ანუ მათი მოტივაციის გაზრდა და წახალისება იმ საქმიანობის, რა საქმიანობასაც ეწევით, ჩემი აზრით ერთ-ერთი გადამწყვეტი ფაქტორი არის, რითიც შეგვიძლია, რომ ეს პრობლემა მეტნაკლებად დავძლიოთ. Ანუ რეალურად აქ დასაძლევი არის რამდენიმე სხვადასხვა საკითხი, აქ არის როგორც მენტალური, ასევე რაღაცა ეს ტრადიციული რაღაცა, ესე ვთქვათ, ღირებულებითი ნაწილი, გადასალახი, ასევე აქ არის, რა თქმა უნდა, ხელფასებთან დაკავშირებული პრობლემები, მნიშვნელოვანი არის ხედველობაში მივიღოთ ის, რომ ადამიანებს არ უწევდეთ რაღაცა ემიგრაცია და შრომითი ემიგრაცია საკმაოდ, ესე ვთქვათ, დიდ ზიანს აყენებს ქართულ ეკონომიკას, ვიტყვი, იმიტომ რომ აქ არ არის საუბარი მხოლოდ ემიგრაციაზე უცხოეთში, აქ არის საუბარი, როდესაც ბიზნესი არის ცენტრალიზებული, დედაქალაქში არის მაგალითად ბიზნესის ძირითადი ნაწილი თავმოყრილი, აქედან გამომდინარე დასაქმებულებს მეტნაკლებად მაინც უწევთ საკუთარი საცხოვრებლების მიტოვება და ამიტომ არის მნიშვნელოვანი ბიზნესის დეცენტრალიზირება, გასვლა რეგიონებში, მოსახლეობასთან ახლოს მის. ძალიან მნიშვნელოვანია მთლიანად ქვეყანაში მოხდეს პოპულარიზაცია პროფესიული განათლების და ადამიანებმა გაიგონ ის შესაძლებლობების შესახებ, რაც მათ აქვთ პროფესიული განათლების მიღების შემთხვევაში, როცა შეუძლიათ კონკრეტული რეალური სპეციალობის ათვისება და ამ სპეციალობით საკუთარი ცხოვრების შეცვლა. Და ჩვენ არაერთი მაგალითი გვაქვს ამ მიმართულებით, რომლებიც დღეს ჩვენთან არიან დასაქმებული ან სხვა კომპანიებში, იგივე სექტორში ადამიანები, რომლებმაც კარდინალურად შეცვალეს თავისი ცხოვრება მას შემდეგ, რაც დაიწყეს პროფესიული განათლების მიღება.